გამარჯობა, ეთერშია დღის სტუმარი მე თეადეიშვილი ვარ. უფროსი თაობის ტელემაყურებლებს ალბათ კარგად ახსოვთ პრეზიდენტ ზვიად გამსახურდიას წინააღმდეგ აღძრული საქმეები და სამშობლოს ღალატისთვის წაყენებული ბრალი. გაუქმებული დოქტორის ხარისხი, ქილიკიმის მოზაიკურ შიზოფრენიაზე, მეგობრების ღალატზე. ბევრი რამ მძიმედ გახსოვთ ალბათ. ზვიად გამსახურდია მოკლეს, მაგრამ მან სიცოცხლე გააგრძელა და ახლა ამ მკვლელობის ჩამდენები და მათი მიმდევრები გამსახურდიას საფლავზე მისვლას ერთმანეთს ასწრებენ. ასწრებენ მხოლოდ იმიტომ, რომ სჭირდებათ. ამიტომ სანამ ვინმეს ავადმყოფს დაუძახებთ, კარგად მყოფები უნდა დავფიქრდეთ კარგად, როცა ძალაუფლება აღარ ექნება ამ ხალხს, ერთი კაცი თუ მაინც გამოჩნდება მათი გულისთვის თავის გაწერვის სურვილი რომ აღმოაჩნდეს. ისტორიის გადაწერა დიქტატორების საყვარელი საქმიანობაა და ეს ანალოგი სწორედ ამიტომ დამჭირდა. სწორედ ისტორიის გადაწერის მცდელობა იყო დღეს ბიძინა ბერა ივანიშვილების საყვარელი სათამაშოს პრემიერის სავარძელში ჩასმული ირაკლი ღარიბაშვილის ზიზღით სავსე სტატუსი Facebook-ში, რომელიც გარკვეულწილად მისი სამარცხვინო ნათქვამის მუხლებს დაუმატებთ თუ ჭკვიანად არ იქნებაც მორიგი ძალადობრივი გაგრძელებაა. ხუთავი გაზი, რომლითაც ღარიბაშვილი ოპოზიციის მომხრეებს დაემუქრა, ამ ქვეყანაში უკვე გაშვებულია. ამ ხუთავ გარემოში იხრჩობა ჩვენი ქვეყნის საგარეო და საშინაო პოლიტიკა. ჩვენი ქვეყნის ყველა მოქალაქე და ადამიანის უფლება განურჩევლად პოლიტიკური სიმპათიისა. ჩვენი ქვეყნის ეკონომიკა, საინვესტიციო გარემო და ეროვნული ვალუტა. მიშას ვაჟკაცობას უწუნებს და ნარკომანობას წამებს ღარიბაშვილი, რომელიც თავად გამოუფხიზლებლად ივანიშვილის ოჯახიდან ერთი სატელეფონო ზარით აშინებს ბავშვებს და აგზავნის სკოლის მოსწავლეებთან კუნთმაგარ ბიჭებს, რომ მერე ჩვენი ქვეყნის არაფორმალური მმართველის და ოლიგარქის უფლისწულისგან კომპლიმენტად მიიღოს მისთვის შერქმეული 300. დიახ, ეს და მისი მსგავსი მონები მიხეილ სააკაშვილს უკრძალავენ სხვა ნებისმიერი პატიმრისთვის ნებადართულ სატელეფონო კავშირს. ახლობლებთან საუბარსაც კი კვირაში ერთხელ. უკრძალავენ პარლამენტის წევრებს მის მონახულებას. არ ნიშნავენ სასამართლოს ხდომებს, რომ სააკაშვილი სასამართლო დარბაზშიც კი არ დაინახოს არავინ. ინსტრუქციის დღევანდელი ხელისუფლება რუსი კონსულტანტებისგან იღებს და პირუთვნელად ასრულებს. დღეს ხელისუფლების წევრებმა კარგად იციან, რა უბედურებაა, როცა ქვეყანაში ციხეში ზის პრეზიდენტი, რომელსაც ბრალი არ უდასტურდება მხოლოდ აქაური სასამართლოს წყალობით, პრეზიდენტი, რომელიც თანამედროვე ქართული სახელმწიფოს შემქმნელია. კარგად დავაკვირდეთ, ვინ არის ბიძინა ივანიშვილის ორბიტაზე. ქვეყნის ყველაზე მდიდარი და ყველაზე ღატაკი მოსახლეობა. ყველაზე მდიდარი, რომელიც მონობით თავის უსაფრთხოებას ყიდულობს და ყიდულობს ხმებსაც. ამავე ორბიტაზეა ადმინისტრაციული რესურსი, ანუ მოჯამაგირეები, რომელთათვისაც ჯამაგირია მხოლოდ პრიორიტეტული ღირებულება და სხვა ინტერესი არ აქვს. და ყველაზე ღატაკი, რომელთაც მხოლოდ ელექტორალური ღირებულება აქვს, რომელთაც მხოლოდ უბნებზე მისვლა და ხმის მიცემა შეუძლიათ და ეს ხმა ხან 100 ლარი ღირს, ხან 5 კილო კარტოფილი და ასე ყოველდღიურად იყიდება საქართველო. დღეს ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში არჩევნების განხილვის ბოლო დღეა. ამ საკითხებზე გავაგრძელებთ საუბარს ლევან ხაბეიშვილთან, დავით კირკიტაძესთან ერთად, რომელმაც პრინციპში მოიგო რუსთავის მერობა, მაგრამ მეორე ტურია ჩაანიშნული. რუსთავი ოპოზიციური საკრებულოთი იქნება დაკომპლექტებული და ასევე ჩვენს გადაცემას შეაჯამებს ექსპერტი და ძალიან საინტერესო მოაზროვნე ადამიანი ლელა ჯეჯელავა. დავით კირკიტაძე, რუსთავის მერობის კანდიდატი და ლევან ხაბეიშვილი არიან ჩვენი სტუმრები. რა თქმა უნდა, ცესკოში შეტანილი საჩივრები არის ჩვენი მთავარი თემა, მაგრამ შეუძლებელია დღევანდელი ღარიბაშვილის სტატუსის შემდეგ გადაცემა სწორედ ამ ეგრეთ წოდებული ნაბოდვარის განხილვით არ დავიწყოთ. თუ წაიკითხეთ და რა განცდა დაგიტოვათ, რატომ გადაწყვეტა ღარიბაშვილმა ამჯერად Facebook-ზე გაეგრძელებინა მისი ზიზღის კამპანია. მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს, მადლობა მოწვევისათვის. დიახ, გავეცანით, არაფერი განსაკუთრებული ამ წერილში არ იქნებოდა, ჩვეულებრივი ჭორიკანა მატყუარა კაცის ნაზრევი იქნებოდა, უბრალოდ სამწუხაროა, რომ ეს ჭორიკანა მატყუარა კაცი არის ჩვენი ქვეყნის პრემიერ-მინისტრი. და
კიდევ უფრო ცუდია ის, რომ ამ ადამიანს ძალუძ გარკვეული გადაწყვეტილებები მიიღოს და შემდგომ მისმა ხელქვეითებმა აღასრულონ და როდესაც ხედავთ, რომ ადამიანი არის აშკარად შეშლილი, აშკარად მოტივირებული ერთი რამისგან და ზისხს თესავს ხოლოდ და მის ხელში ამხელა ძალაუფლების ყოფნა რაც კი აქვს მას ძალიან განსაკუთრებული დიდი არ აქვს, უკვე ძალიან სახიფათოა საშიშია საზოგადოების თითოეული წევრისთვის. ეხლა რაც შეეხება მიხეილ სააკაშვილს, პირველი მაყურებელმა ხო კარგად იცის, რომ ესენი არიან მატყუარები, ძალიან ფლიდი ადამიანები, რომლებიც ყველა ფეხის ნაბიჯზე იტყვებიან. თუმცა ამ ეს წერილი რო გავანალიზოთ, მაინც რახან საზოგადოების ინტერესი გამოიწვია, მივყვეთ რიგითობით და პირველი და მნიშვნელოვანი ყველას ხო კარგად მოგვეხსენება, რომ როდიდან გახდა ისა რა ქვია ირაკლი ღარიბაშვილი სააკაშვილის გულშემატკივარი, ან როდიდან დაიწყო ზრუნვა მის ჯანმრთელობაზე საერთოდ, ხო? ეს ხო აბსურდია და სიცრუეა. მეორე ჩვენ ძალიან კარგად ვიცით იმ ადამიანებმა და გუშინაც ჰქონდა შესაძლებლობა ახლობლებს მოენახულებიათ მიხეილ სააკაშვილი, ასევე ადვოკატებს, ასევე სანამ პარლამენტის თავმჯდომარე აკრძალავდა პარლამენტის წევრების შესვლას, იქ პარლამენტის წევრები შედიოდნენ და პირიქით მიხეილ სააკაშვილი იქეთ იყო მხნეთ და მაგალითად მე თუ გარკვეულწილად რაღაცაში ეჭვი მეპარებოდა მეორე ტურში როგორ გაგვემართა ბრძოლა შევსულიყავით, არა შევსულიყავით, პირიქით იქიდან мотиваცია მოგცვა, რომ არ შეიძლება არც ერთი ხმის მიტოვება, ბრძოლა უნდა იყოს თითოეული ხმისთვის, თითოეული იმ ადამიანის უფლებისთვის, ვინც მოვიდა არჩევნებს და ძალიან მხნეთ არის და ძალიან კარგად არის. იმის გამო რომ მათ ეშინიათ ციხეში გამოკეტილი სააკაშვილისაც კი გუშინ ოპერატიულად აფრინეს პარლამენტის თავმჯდომარე უკრაინაში და იცით რატო? ერთადერთი თხოვნით რომ თხოვენ უკრაინის სახელმწიფოს რომ რაიმენაირად რაც შეიძლება ოპერატიულად და სწრაფად მოხდეს მიხეილ სააკაშვილის ექსტრადირება უკრაინაში. აი ამით, აი ერთადერთი მიზნით და ანუ ეს პრანკერების თემის გაგრძელება არის ერთგვარი, ანუ ჩვენ ხო კახა კუჭავა ახლა არის უკრაინაში, იმიტომ რომ ზელენსკის თხოვეს რომ სააკაშვილის რაც შეიძლება სწრაფად მოხდეს ყველაფერი ამ დოკუმენტაციას და ფორმალობების გავლა, რომ მიხეილ სააკაშვილის ექსტრადირება მოხდეს უკრაინაში და მე ძალიან მადლობელი ვარ უკრაინის პრეზიდენტის და იქ პოლიტიკური ელიტის, რომლებიც ძალიან წუხან სააკაშვილის პრეზიდენტ სააკაშვილის ჯანმრთელობაზე, იმ მდგომარეობაზე, რა მდგომარეობაშიც არის და ძალიან წუხან და კარგად აცნობიერებენ იმას, რომ მის მიმართ წაყენებული ბრალი და მის ესეთი მდგომარეობა მხოლოდ და მხოლოდ პოლიტიკური ნიშნით არის და არაფერი სამართალთან ამას კავშირი არ აქვს. ეს არის, მაგრამ ამის მიუხედავად მიხეილ სააკაშვილმა მათ უთხრა მკაფიოდ და საქართველოს მოქალაქეებს უთხრა მკაფიოდ, რომ ის არ აპირებს არავითარ მოთხოვნას და მადლიერია კი რა თქმა უნდა პრეზიდენტ ზელენსკის, მაგრამ ის აპირებს ამ ქვეყანაში ყოფნას და ამ ქვეყნისთვის, ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებისთვის ბრძოლას. სწორედ ეს საშინებს ღარიბაშვილი და ეხა მისი ჭკუით გამოაცხო პასკვილი, რომელიც წიგნებში წაგვიკითხავს და გადმოცემით ვიცით, როგორცაც აცხობდნენ ხოლმე 27 წელს, როდესაც დაიჭერდნენ ადამიანს და მე ვიღაც ხელისუფლების გაშავებას. ეს ხო სააკაშვილის უშუალოდ პრემიერ-მინისტრი აკეთებს აკეთებს ახლა ლევანსაც თხოვ ამ პასკვილის შეფასებას და გავაგრძელოთ შემდეგ საუბარი უკვე უშუალოდ უბნებს. ბიძინა ივანიშვილის ჭინკაა, ხო? ეს პირადი ჭინკა, ბერა ივანიშვილის მოურავი კაცი, რომელიც ბერა ივანიშვილის დავალებებს ასრულებდა და არასრულწლოვან ბავშვებს ურეკავდა და ეს ნახეთ ეს ჩანაწერი ვერ უარყვეს ვერც ერთ ეტაპზე რომ ეს ავთენტური არ არის და დაიწყესო თურმე მაშინ ბერა იყო არასრულწლოვანი და ასე შემდეგ. ეს კაცად წოდებული ღარიბაშვილი სრულწლოვანიც იყო. ასე ვთქვათ პასუხისმგებლობაც იყო. გარავის დაუდასტურებია ჯერ ბერა მაშინ არასრულწლოვანი იყო თუ არა და ღარიბაშვილი ნამდვილად შინაგან საქმეთა მინისტრი იყო. ღარიბაშვილი ნამდვილად სრულწლოვანი იყო ფაქტია. ეს ჩანაწერები რო ის არის ფაქტია. ამ ჩანაწერებში ჩანს რომ მას უკვე ძალაუფლება აქვს ძალიან სერიოზული და კარგი. თია რაში შევდივართ კაცო სულ ვარ ქონდა ძალაუფლება ხას მოსწავლეს რომ ურეკავს და ჩავაფრთხილებს. კიდე ცალკეა კი ბატონო მესმის მაგრამ თქვათ გამოვიდეთ კიდევ ამბობ აი მაგათ ლოგიკასაც რო გავყვეთ ხო ეს ადამიანი არასრულწლოვანი ბავშვებს ურეკავდა და ჩავაფს მევინეო მე ბერას უხარო და იცინოდნენ გიჟები ეს თან კაცი რომელმაც პირდაპირ ეთერში მოყვა ბიძინა ივანიშვილი რომ მან და მის მონათესავებმა ფული მოპარეს ბიუჯეტიდან წაიღეს თუმცა ბიძინა ნაწყენი იყო ამაზე და ღარიბაშვილმა თქვა რომ აი მე ეს ნათესავები მოიმდურებოდა ციხეში რატომ არ გაუშვეს ღარიბაშვილი როცა დადასტურებულად თქვეს რომ კი 100 მილიონი ლარი მოიპარეს ბიუჯეტიდან ან ეს ის კაცი ხო არის თავის
მომპარები, თავის სოლი, თავის სოლის და თავის სიძე, რა ვიცი, თუ ვინმე ყავს ოჯახში, ყველა რო დასაქმებული ყავს და ნახევარზე მეტი კი არა და უმრავლესობა სამსახურში არ დადის, უბრალოდ ჩვენი მოსახლეობა გამწარებულია დღეს რო რაღაცა ლუკმაპური იშოვოს და ეს ხალხი სახშია წამოწოლილი და 10000 ლარიან ხელფასებს ღებულობენ არაფერში. გარდა იმისა, რომ შემდეგ უკვე ტენდერებიდან და იმიდან დამატებით ფულს იპარავს გარეგოში. სახელმწიფო გადატრიალებას აწყობდა. რაც შეეხება ღარიბებს, ეს არის. იმიტომ ჩამოვიდა. იცი რა არის უბედურება მაგათთვის. არაერთი აღძრული საქმე გვახსოვს ალბათ, მაგრამ თქვენი შეფასება თავიდან ბოლომდე 9 წლის განმავლობაში რაც იყო, რომ მიშა ჩამოვა და არევა უნდა, მიშა ჩამოვა და გადატრიალება უნდა, მიშა ჩამოვა და ბუა, აიქ ვიღაცა შეჭამს, აიქ ვიღაცა რაღაც. ეს მთელი 9 წლიანი, ასე ვთქვათ, აწყობილი რაც ჰქონდა, ჩამოექცათ. მიშა არც ბუა არ აღმოჩნდა, არც ჩამოვიდა, არც არეულობა, პირიქით ადამიანი ერთი პრეზიდენტი შემოვიდა ქვეყანაში, ისე რომ კაციშვილმა ვერ გაიგო და აბსოლუტურად მარტო. იქ რა ვინმეს გონია და ილუზია აქვს, რომ პრეზიდენტ სააკაშვილთან ერთად არ შეეძლო რომ ყოფილიყო 10000-ობით მისი თანამებრძოლი, ან თუნდაც 100,000-ობით მისი თანამებრძოლი, უკაცრავად და ციხიდან მოიგო ამ კაცმა ბათუმით, ზუგდიდით, რუსთავით, ქუთაისით და ყველა დიდი ქალაქი მათ შორის. უკაცრავად ეს გააკეთა დიახ მიხეილ სააკაშვილმა და დიახ მიხეილ სააკაშვილის უდიდესი დამსახურება ის რომ მათ შორის ოპოზიციამ ფაქტობრივად ყველა დიდ ქალაქში დააკარგვინა ხელისუფლება და წეგან თქვენ თქვით რომ ოპოზიცია დააკომპლექტებსო რუსთავში. ეს სწორი განმარტება არ არის. ქართული ოცნება იქნება უკვე ოპოზიციაში და ხელისუფლებაში იქნება დღეს რომ ოპოზიციაა ის რუსთავში, ანუ ოპოზიცია კი არ იქნება უმრავლესობით. ხელისუფლებაში ვიქნებით. რუსთავში, ზუგდიდში, ბათუმში, მარტვილში, ჯერ მაინც ოპოზიციაში. არა, ეს ციფრები უკვე CSK-ს დაწერილია, ხო? CSK-ს დაწერილია, ამაზე დათო იტყვის და ხელისუფლებაში ვართ. რუსთავშიც, ზუგდიდშიც, ბათუმში, თუ ვიღაცას უნდა რომ აგი გუშინ ნიკა გვარამიასე და ნინო წმიდის, ხო, იმის 100%-იანი უკაცრავად, ეხლა მაგა მე არავის შეურაცხყოფას არ ვაყენებ, მაგრამ ფაქტია რომ მოიგო არჩევნები, სწორედ ამ რეგიონების იმ რეგიონების ხარჯზე, სადაც მარტივად მოწყვლადი, ანუ ადამიანებს მარტივად ატყუებენ, მარტივად მოისყიდიან და შემდეგ როგორც უნდათ ისე წერენ ოქმებს. ეხლა თქვენ გინახავთ რომელიმე ხან ნორმალურია რომ 3000 ადამიანი მოვიდა არჩევნებზე პირობითად იმ რამდენიმე საარჩევნო უბანზე 4-5 საარჩევნო უბანზე და 3000-ივე ხმა იყო ქართულმა ოცნებამ. ეხლა ამის დაჯერება ვისაც უნდა და ამისთანა ქვეყანაში ვისაც უნდა კი ბატონო მიბრძანდეს გავატარებთ, მაგრამ ჩვენ გონია რომ 96% საქართველოს რა რუსთავი არ არის საქართველოს, ზუგდიდი არ არის საქართველოს, ბათუმი არ არის საქართველოს, ქუთაისი არ არის საქართველოს, მარტვილი არ არის, სენაკი არ არის და საქართველოს არის მარტო ჭოლვილა და რაღაც ნინოწმინდაში სადაც 100% იღებს ქართული ოცნება. ესე ვერ გაგრძელდება და ეხლა უფრო ლოგიკურად ციფრას აქეთ გეტყვით როგორ ვარ ხელისუფლებაში რუსთავში. საჩივრების განხილვის. დიახ, შენ კარგად იცნობ რუსთავს და რუსთაველებს და რუსთავი არის პრაქტიკულად ქალაქის, რომელშიც საქართველოს ყველა კუთხიდან აბსოლუტურად თავმოყრილია მშრომელი და პატიოსანი ადამიანები, დიახ. და რუსთავის განწყობა ზოგადად ნიშნავს ქვეყნის განწყობას. იქ ცხოვრობენ აღმოსავლეთ საქართველოსდან და დასავლეთ საქართველოსდან ჩამოსული ადამიანები. პრაქტიკულად მთელი საქართველოს განწყობა იკრიბება. ასევე ჩვენი ეთნიკურად წარმომადგენლები, უმცირესობის წარმომადგენლები და რუსთავის განწყობას შემდეგ უნდა ყოველს ასახვა თუ რა თქმა უნდა ობიექტურად ჩატარდა თუ ჩატარდა პატიოსანთა არჩევნები ყველგან მთელ საქართველოში და თქვენ მინდა იცოდეთ რომ უკვე ცენტრალური საარჩევნო კომისიის მონაცემებით საოლქო საარჩევნო კომისია დღეს მიიღებს შემაჯამებელს დიდი ალბათობით ესია რუსთავში რომ ნაციონალურმა მოძრაობამ არა თუ ოპოზიციამ ნაციონალურ მოძრაობამ 19000 ხმა მიიღო 19200 ხმა მიიღო ხოლო 18000 ხმა მიიღო ქართულმა ოცნებამ 18172 19227 ნაციონალურმა მოძრაობასთან ქართული ოცნება დამარცხდა ხოლო რაც შეეხება მთლიანად კონსოლიდირებულ ოპოზიციასთან ოპოზიცია მაიღო 64%, ქართულმა ოცნებამ 34%. ეხლა მე მესმის რომ ქართული ოცნებისთვის შეიძლება 1000-ობით ციფრი, ეხლა ეს დიდი ციფრი იყოს და მათ ანალიზში ვერ შევიდნენ როგორც მათი ბელადი იტყოდა, მაგრამ აი 20-ის ფარგლებში ხო იციან, აი გამოდიან და მოვიგეთ 20-ის ფარგლებში თულა ხო იციან. აი ესია დღეს მათი მონაცემებით. CSK-ს მონაცემებით 16 საკრებულოს წევრი ყავს ნაციონალურ მოძრაობას, 15 ყავს ქართულ ოცნებას და რა ზეიმობენ, რა მოიგეს. და გახარია 3 და აქ არის მეორე ტური. რა ზეიმობენ? რა ზეიმობენ? ჩვენა კანდიდატი, ჩვენ რომელი სადაც გვეყენა კანდიდატი ნაციონალურ მოძრაობას, 3 ომში გვეყენა, 3-ემ გაიმარჯვა და ეს მოხდა ხალხო რა პირობებში, იცით, ლევანი რუსთავში იყო, უამრავი ადამიანი რუსთავში იყო, თქვენი კამერები
იყვნენ და დააფიქსირეს. ჯერ ხო წინა საარჩევნო პერიოდში სახის ზვლები დაუნტრიეს ჩვენ აქტივის ვანო გველესიანს. აი ზიზღის შემცველი მოწოდებები, ბილბორდები, პლაკატები ხო გამოფინეს და აი ხო საშინელებები აკეთეს, მაგრამ ახალი ნოუ-ჰაუ დაამკვიდრეს, რომ ბარიერებს კი უქმნიდნენ საარჩევნო უბანზე მოსულ ადამიანებს. ეს თავის ზონდერ კოორდინატორები და ვიღაც აგენტები პოლიციისა და სუსის. საარჩევნო ომის შესასვლელში რუსთავში დილიდან გამოჩნდნენ ადამიანები ყურსასმენით, რომელიც მადავარ დარწმუნებული რომ ინფორმაციას აწოდებდნენ სუს. აწოდებდნენ სუს პირდაპირ და ესენი არ იყვნენ ჩვეულებრივი დამკვირვებლები, ეხლა ჩვეულებრივი დამკვირვებლები, აი ადამიანები, ესენი იყვნენ კარგად სპორტული აღნაგობის ადამიანები, ისეთი ადამიანები, რომლებიც აი ხმადავარ დარწმუნებული რომ სპეცსამსახურის თანამშრომლები იყვნენ და აწოდებდნენ ადამიანებს ინფორმაციას, ვინ მოვიდა, ვინ არ მოვიდა და ჩვენება რომ მოახდინეს ლევანმა, გიორგი მოციოცის ძალიან ბევრი დამკვირვებელი იყო, ადგილობრივი დიდი მადლობა ყველას აბსოლუტურად ყველა პოლიტიკურ პარტიას. ხო, გარდა ქართული ოცნებისა, რომლებმაც ერთობლივი ძალისხმევით შევძელით და ეს ადამიანები უბრალოდ გავაძევეთ უბნებიდან, იმიტომ რომ არ შეიძლება ადამიანის თავისუფალ ნებაზე ესე ზეწოლა და ესე ღიად გამოხატული ძალადობა. გვიან ღამემდე ვხედავდით ჩვენ შეხლა-შემოხლას რუსთავის ზოგიერთ უბანზე. ლევან, თქვენ იყავით იქ, მოგვიყევით რა ხდებოდა? ხო, პირველი რასაც ყურსასმენით რას აკეთებდნენ, მაყურებელმა რო გაიგოს, მოვიდა კონკრეტული ადამიანი, აჩვენოს პირადობა შედის საარჩევნო უბანზე. კითხულობს სახელ და გვარს და გადასცემდა ყურში, ანუ რომელი ადამიანი მოვიდა. რას აკეთებდნენ? ანუ მას წინასწარ პირველი აკეთებდნენ აღნიშნავს ჩვენ მომხრეებს ზოგს პირადობას ართმევდნენ და ზოგს ეუბნებოდნენ რომ არჩევნებზე არ მოსულიყვნენ. სრული ანალიზი კეთდებოდა, ესე იგი, ვინც მოვიდა, მაგალითად, არ უნდა მოსულიყო, იმიტომ რომ ნაციონალურ მოძრაობის მხარდამჭერად დაშინებული ყავდათ, მოინიშნეს რომ ხვალზე, აი ჩვენ ეხა ანუ აჩვენეს რომ კონტროლი მიდის ყველა მორჩეულ ვინ მიდის ვინ არა და ვინც არ მივიდოდა თავისი მომხრე, ვინც მოსყიდული ყავთ, ვინც დაშინებული ყავთ, ვინც საჯარო მოხელია, 5 საათი რომ სახლებში უვარდებოდნენ ამ ადამიანებს, რომ ძალით ჩამოეყვანათ. 5 საათზე პირობითად 10-ზე 12-ზე, 3-ზე, 5-ზე სრული ინფორმაცია ჰქონდათ, ვინ იყო არჩევნებს და ვინ არა. 5 საათის შემდეგ პირდაპირ გეუბნებით, ეხლა მე რამდენიმე ლოკაციაზე ვიყავი, სადარბაზოებიდან მოარბენინებდნენ ხალხს, რომ რას ქვია, აი ეს არ იყო ამ საარჩევნო უბანზე, აი ეს არ იყო, ეს საჯარო მოხელია, ამას შვილი პატიმარი ყავს, ამას ძმა პატიმარი ყავს, ამასთან ფული გადახდილი, ეს არ უნდა მოსულიყო და მოვიდა და სახში ადგებოდნენ, რომ რას ქვია შენ გაბედე და არჩევნებზე მოხვედი და მე საბოლოო ჯამში დათვლის დროსაც რა ვნახეთ, ხო? ის კონკრეტული ერთი კაცი ვინმე გიორგი თაბუკაშვილი არის კოლექტიური ქართული ოცნების სახე, როგორ მოძველ ბიჭოს არა, ძველ ბიჭებსაც კი ვერ მივაყენებ შეურაცხყოფას. ეს არის ჩვეულებრივი სუსის ნასეთკა, აი, სუსის ოფიციალური ნასეთკა საარჩევნო უბანზე, რომელიც მე რომ შევედი, ხო, გადაბჟირდა საერთოდ და ხავილი დაიწყო მთელი არჩევნების განმავლობაში. თია კომისიის თავმჯდომარიდან დაწყებული, კომისიის წევრებით გაგრძელებული ყველას აყენებდა სიტყვიერ შეურაცხყოფას. აბსოლუტურად ყველას და ამაზე მათ შორის თქვენს გექნებათ ვიდეო მასალა და ვიდეო მტკიცებულება და ამას საზოგადოება აუცილებლად ნახავს როგორ აგინებდა, როგორ ლანძღავდა კომისიის წევრებს და ფაქტობრივად საარჩევნო უბანზე ხმიზდათლა რომ დაიწყო, აფთარივით ედგა ყველას და იქ ჩვენი დამკვირვებელი გამოაგდეს ამ კაცის მითითებით. ეს იყო თავმჯდომარე კომისიის თავმჯდომარე, უთხრა რომ გააგდეს ეხლა ეს გოგონა, იმიტომ რომ ის გოგონა იმ გოგონას უნდა ნორმალური დათვლა, ხო? ამიტომაც იყო რომ ღამის 5-6 საათი იყო მივედი იქ და ფაქტობრივად 1 საათიანი ბრძოლის შემდეგ ძვლის მოვახერხე და ეს კაცი ძვლის გამოვაგდე. თან ნარკოტიკული თხრობის ქვეშ იყო კაცო, ერთ ნაბიჯს წირო გააკეთებდა, 4 ნაბიჯს უკან აკეთებდა. ვერ მოდიოდა წინ და ვერ დადიოდა. ცენტრალური საარჩევნო კომისიის წარმომადგენელი აისახა თუ არა ეს ანგარიში? არა, საბოლოო ჯამში გამოვაგდეთ, მათ შორის ოლქიდან რომ მოვიდა წარმომადგენლობა, უზრუნველყავით ერთად 1 საათი იქ შევწყვიტეთ ხმიზდათვლის პროცედურა, იმიტომ რომ ამ კაცთან ერთად ამის გაკეთება წარმოუდგენელი იყო. იმიტომ რომ კიდევ ამბობ, თავად რასაც ამბობდა, ისე უნდა ყოფილიყო. მოვახერხეთ, გამოგდოდა. ასეთი ფაქტები ხდებოდა მხოლოდ ერთ თუ სხვა არა, უმრავლესობა უბანზე ახლა დათომ კიდევ უკეთესად იცის. თია მე ძალიან წუხვარ მართლა და ესე ნამდვილად არ ექცეოდა ეხლა როგორც თაბუკაშვილი იქცევა, რუსთაველები ეს ნამდვილად არ ექცევიან, იქ მარცხის ღირსეულად იციან და ეს ადამიანი პირველ რიგში ხა გადაიქცა კრებსით ქართული ოცნების წარმომადგენლად და არ მინდა რომ ვინმე ჩათვალოს რომ ეს რუსთავში რაიმეს წარმოადგენს ეს არარაობა. მე ვწუხვარ რომ ჩვენი პოლიტიკური მოწინააღმდეგეები აი ესეთი ადამიანებს იყენებენ გვერდზე და ესეთ ადამიანებს ცდილობენ რომ აი ამით მიაღწიონ რაღაც წარმატებას და თითქოს რაღაცა თუმცა ვერაფერს ვერ აღწევენ, მაგრამ მაინც ეხლა ხო რუსთავში პატრა ქალაქია, ყველა სიცნობს და ხო ყველა მიცით ვინ არის ეხლა ეს ადამიანი. და არ გცხვენიათ ამ ადამიანის გვერდზე რო ხართ, ან ამ ადამიანის დასაცავი რო გახდებით, ან ამ ადამიანზე დაყრდნობით რაიმეს რომ მიაღწიოთ იმ ქალაქში. რა ვიცი,
თუ კი სადმე ჭუჭყი იყო და არ უნდა წამოსულიყო ზემოთ და არ უნდა ჩვენებიათ საზოგადოების მარტო ამ პროცესს რუსთავი ხო არ უყურებს, ამას მთელი საქართველო უყურებს და იქ ხო ამ ქალაქის ვინც ზრუნავს, ამ ქალაქის სახეზე ვინც ზრუნავს და ადამიანებზე ვინც ზრუნავს, ხო კარგად ვიცით რომ ესენი არ არის, ესეთი არ არის რუსთავი, ესე არ იქცევიან რუსთაველები, როგორც ეს თაბუკაშვილი იქცეოდა. ძალიან მწუხარ, ეხა მე ბევრს ვიცნობ, მათ შორის ქართული ოცნების მომხრეებს იმ ქალაქში, ვინც მივიდა ამ არჩევნებში და გარკვეულწილად რაღაცების გამო თქვა და არ მინდა რომ სიღრმეებში ჩავიდე, მხარე დავუჭერთ, მაგრამ არ ცხვენიათ რომ აი თაბუკაშვილი უნდა იყოს თქვენი რეალურად უფროსი, აი პედაგოგებს ვეუბნები და იმ ბაღის მენეჯერებს, რომლებიც რეკავდნენ და მშობლებს იმას მოუწოდებდნენ და რაღაცა მასწავლებლები და დირექტორები რეკავდნენ ბავშვებს. არა, სხვათა შორის ძალიან მადლიერი ვარ ბევრი ბაღის აღმზრდელის, ბაღების აღმზრდელებმა იქ მუშაობ პერსონალმა ღირსეული პოზიცია დაიკავეს რუსთავში, მაგრამ მათ ყავთ დანიშნული სონდერ მენეჯერები, ეგრეთ წოდებული, რომლებიც იღებენ მაღალ ხელფასს და მხოლოდ პარტიულ დავალებებს ასრულებენ და ჩვენ რამოდენიმე მათგანზე გვექნება მათი მომხილებელი დოკუმენტაციასაც წარმოვადგენთ, მაგრამ მაინც არ გვინდა აი პერსონალად არ შევდივართ, იქიდან გამომდინარე რომ მათაც ოჯახის წევრები ყავთ, ხო? და კიდევ ერთი ეს მენეჯერები, რომლებიც არაფერს არ აკეთებენ რეალურად ბავშვთა აღზრდისთვის, ხო? ინაწილებენ იმ ხელფასს, რომელიც ხელფასის უნდა შეხვდეს აღზრდელს, იქ დამლაგებელს, იქ მზარეულს, რომელიც მართლა მუშაობს და მართლა სერვისს აძლევს ჩვენ ბავშვებს და ეს უნდა დავამთავროთ, ეს უნდა გამოსწორდეს, არ არის ეს თაბუკაშვილი რუსთავის სახე. რუსთავის განწყობასაც ეს არ ასახავს. ეს არის ადამიანი პირდაპირ გეუბნებით ეხა ძალიან ღირსეული ადამიანების ქალაქია და ცოტა გამხელილი ჯობს. ეს ადამიანი მე ამ ადამიანს ვიცნობ ძალიან კარგად. თავის დროზეც ძალიან ბევრი კითხვის ნიშნები არსებობდა ამ ადამიანის თანამშრომლობა სპეციალურ ოპერატიულ დეპარტამენტთან და არაერთი ადამიანი ახლა ცოცხლები არიან ეს ადამიანები, რომლებიც პირდაპირ ამ ადამიანის ჩვენებით არიან დაკავებული თავის დროზე. ან ცრომოწმა იყო სხვადასხვა საქმეებზე. ხო, მოკლედ, თავი დავანებოთ, სხვა რამეზე ვისაუბროთ. რუსთავი. ან რას წყვეტს აი ასეთი ადამიანების აქტიურობა რუსთავში, წყვეტს თუ არა ქართული ოცნების ასარგებლოდ? თქვენ გეტყვით, ეხლა ჩვენ ყავდა იქ დამკვირვებელი ახალგაზრდა გოგო. ასევე იყო 20-20-ის წარმომადგენელი ძალიან ახალგაზრდა ბიჭი. ასევე კომისიის წევრები ხო თქვენ ხო წარმოგიდგენიათ არიან საშუალო ასაკის ადამიანები, ხშირ შემთხვევაში სახელმწიფო მოხელეები, პედაგოგები, აღმზრდელები და ასე შემდეგ. და ბუნებრივია ეს ყველაფერზე წამსვლელი ადამიანი ხო სუდი ადამიანი. ხო? მათზე ბუნებრივად ცდილობდა რომ შეურაცხყოფის მიხედვით ისინი ხო ვერ იკადრებენ იმას, რასაც ეს კადრულობდა. და ეხა მე უხერხულება არ ვიცი, ხო, დავანებოთ მაგას საუბარს, მე ძალიან მადლობელი ვარ. მაგალითად მინდა თქვა, აი დათოსთან დაკავშირებით ერთ-ერთი ყველაზე რთული უბანი ავარჩია, პირობითად სადაც ხმის დათვლაზე დავრჩი. ანუ რის თქმა მინდა ეხლა რა კონკრეტულ ციფრებს რო ვიტყვი, ანუ იქ ბათილი ბიულეტენები რო გვაქვს და ჩვენი ხმები რო გადაყლა. სადაც ვიყავი პირადად და ნუ ხა ცოტა პირდაპირ გეუბნები, ცოტა რთული იყო იმდენად სულ ქართული ოცნება იყო და რამდენიმე ოპოზიცია, ხო? ეს ძირითადად ის კომისიის წევრები ნეიტრალურები რო ქვია, სულ ქართული ოცნება. 303 ხმა იყო ნაციონალურ მოძრაობამ, 212 აიღო ქართულმა ოცნებამ, 329 აიღო დათომ და 266 აიღო, იმანამ სხვაობა იყო ძალიან დიდი. დაახლოებით 90 ხმა, ხო? აი იმ საარჩევნო უბანზე, სადაც პირობითად აი რუსთავიდან გამომდინარე იყო ერთ-ერთი ყველაზე აი ესეთი უბანი, აი დათოსგან იყო, რომ აი ამ უბანზე შევიდეთ, უბრალოდ დასაცავი გვექნება ხმაში უნდა იყოს. ხმაში კი არა, რომ დავითვალეთ სწორად, ანუ და არ მივეც იმის საშუალება, რომ რომელიმე ბიულეტენი გადაედოთ, რომელიმე ბიულეტენი მოეპარათ, რომელიმე ბიულეტენი ოპოზიციის ხელისუფლებასთან დაედოთ, ესეთი შედეგი დაჭდა. მივხვდით, ანუ ეხა სადაც შესაძლებელი იყო, რომ ჩვენ გვეყო რესურსები, ჩვენმა ეხა მე პირდაპირ მინდა მართლა მადლობა გადაუხადო ყველა დამკვირვებელს და წარმომადგენელს, ეს ხალხი უანგაროდ მუშაობდა. თათია და ბევრს მინდა კიდე უთხრა Facebook-ზე. თია. სამაგიეროს მიხსნის. ერთხელ იყო რომ ხო ვერ გაიხსენა ესე იგი და ძალიან არ გამიკეთებია. ხო და ეს რა ქვია, თია. თია, ესე იგი, მინდა მადლობა გადაუხადო თქო და სხვათა შორის სოციალურ ქსელში არის ჩვენი მომხრეები, ვინც ახანდახან უკმაყოფილო ხოლმე და მინდა ამ ადამიანებს მიმართო თითოეული ჩვენი აქტივისტი, თითოეული ჩვენი დამკვირვებელი და წარმომადგენელი, ვინც საარჩევნო უბნებზე ომობს და ეხა მეორე ტური მოდის, აგერ მოგმართავ და აიღეთ თითოეულა საარჩევნო უბანი, ტრენინგებს უზრუნველყოფთ მეც და დათოს პირობითად ამ შემთხვევაში რუსთავში, ქუთაისშიც, ზუგდიდშიც, თბილისშიც, ყველგან უზრუნველყოფთ ამ ტრენინგებს.
გაგვბრძანდით და ჩაერთეთ, იმიტომ რომ მე დღის განმავლობაში რუსთავში ვნახე ჩვენი დამკვირვებლები და აქტივისტები იყვნენ ომში, ეს არ იყო მართლა არჩევნები, სადაც შეიძლება რომ ყველა რაღაცა წესს და კანონს იცავენ და ისე ტარდება არჩევნები. ამ ადამიანებს, ახალგაზრდებსაც, ჩუახნის ქალბატონებსაც, მამაკაცებსაც უწევდათ ომში ყოფნა ჯერ ფსიქოლოგიურად, მერე ფსიქოლოგიურ ზეწოლა მთელი დღის განმავლობაში, მერე დათვლის პროცესში. ამიტომ მნიშვნელოვანია ჩვენ ამ ადამიანების შრომაც დავაფასოთ, მიუხედავად იმისა, რომ ზოგან ვნახეთ ხო, რომ სადღაც 60 ბიულეტენი გააბათილეს, სადღაც ავიცი მოგპარეს ხმები, მაგრამ მიუხედავად ამ ყველაფრისა დადგა ის შედეგი, რასაც დათო აჩვენოს და მე დარწმუნებული ვარ, ხა წარმოუდგენელია რუსთავში ყავდეს ოპოზიციური, რა ქვია, მერი, ეგ როგორ წარმოგიდგენია და აგერ მინდა რუსთაველებს უთხრა, ხელისუფლებაში უკვე საკრებულოში ბიუჯეტთან დაკავშირებით ყველაფერში არის ნაციონალური მოძრაობა ხელისუფლებაში, შესაბამისად ოპოზიციონერი მერი ნიშნავს იმას, რომ იქ საქმე ვერ გაკეთდება და ამიტომ არის ადამიანი, რომელმაც მოიგო არჩევნები და მეორე ტურში უბრალოდ ჭირდება გაფორმება ისევე, როგორც იმ რეგიონებში, სადაც ჩვენ ვართ მეორე ტურში. დიდი მადლობა, რა შანსია მეორე ტურისთვის, აქ თქვენს გრაფას ჩავხედავ, თუ შეიძლება. ასევე პარტია საქართველოსთვის აქვს გრაფაში არ არის სამი მანდატი საკრებულოში, მაგრამ ხმებიც აქვს მიღებული, ხო, ფაქტია. მესამეა რიგით წამოვა თუ არა, თქვათ გახარიას ხმები ან სხვა ოპოზიციური პარტიების ხმები დათო კირკიტაძის ასარგებლოდ. პირველი ძალიან კარგი შედეგი აჩვენა პარტია საქართველოსთვის რუსთავშიც და მთელ საქართველოშიც და პირველად იღებდნენ ისინი მონაწილეობას, ეს ძალიან კარგია და მნიშვნელოვანია. მე ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ მათი ამორჩეველი ძალიან გაბრაზებულია დღევანდელ ხელისუფლებაზე და განსაკუთრებით იქ ადგილზე, ადგილობრივ ხელისუფლებაზე და თავარი და მნიშვნელოვანი არის ერთი რამე. ეხა ეს საქმე და ეს პროგრამა, რომელსაც რუსთაველებმა მხარი დაუჭირეს და გაიმარჯვეს, ეს საქმე არის ბოლომდე მისაყვანი. თითოეული რუსთაველი ელოდება ეხა რომ მათ სახელმწიფო საკუთრებაში არსებული მიწნაკვეთები გადაეცეს, თითოეული რუსთაველი ელოდება რომ მათ ფაქტურ მფლობელობაში არსებული ქონება, რომელსაც სახელმწიფო ჩაფრენილია, საკუთრებაში გადაეცეს და ეს საქმე არის მისაყვანი, ამიტომ მეგობრებო, არ უნდა დავიზაროთ, უნდა მივიყვანოთ ბოლომდე. ისე მშვიდად, ისე წყნარად, როგორც ჩვენს ქალაქ შეფერის, როგორც ეს გავაკეთეთ არაერთხელ და მესამეჯერ დამარცხდა უკვე ქართული ოცნება რუსთავში უკანასკნელი წლების განმავლობაში. თუნდაც მათი გაყალბებული ოქმების ბიდან გამომდინარე, ჩვენ იქ შევწევს ძალად, რაზეც ლევანმა ისაუბრა. ჩვენ 11-12 საათზე უკვე ის სქემა ჩაუშალეთ მათთან, მთლიანად აერიათ, რომ ზუსტად იცოდნენ ვინ მოვიდა და ვინ არ მოვიდა. ჩვენ გვეყოლება ძალიან კარგი დამკვირვებლები არასამთავრობო სექტორიდან, ჩვენი პოლიტიკური პარტიის ის ნაწილი ადამიანები, რომლებიც სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში ებრძოლებოდნენ ხელისუფლებას და ამანკიერებას, დიდი ნაწილი გადმოვა რუსთავში, ასევე ბევრი პარლამენტის წევრი, ბევრი საერთაშორისო ორგანიზაცია იქნება, რაც უზრუნველყოფს იმას, რომ ჩვენ მშვიდად მივიდეთ რუსთავში არჩევნებს და გავიმარჯვოთ. მადლობა. წარმატებას გისურვებთ. 30 ოქტომბრამდე არაერთხელ მოგიწევთ კიდევ სტუდიაში და ვისაუბროთ იმ პრობლემებზე, რომელიც არის დაფიქსირებული და გაითვალისწინებს თუ არა, რაც მთავარია სასამართლოები და ცესკო თქვენს მიერ წარმოდგენილ პრეტენზიებს. ვემშვიდობები ლევან ხაბეიშვილს და დათო კირკიტაძეს, რუსთავის მერობის საკმაოდ რეალურ კანდიდატს. ახლა ჩვენ მოვისმინოთ ამუნარიდი ღარიბაშვილის წერილიდან, რითიც დავიწყეთ გადაცემა და გავაგრძელებთ საუბარს ლელა ჯეჯელავასთან ერთად. მეგობრებო, ალბათ ბევრი ჩვენი თანამოქალაქე ფიქრობს, რა ამოძრავებდა მიხეილ სააკაშვილს, როდესაც საქართველოში თავისი ავანტურისტული ჩამოსვლა დაგეგმა. ვერსია სხვადასხვა შეიძლება იყოს. ზოგი ფიქრობს, რომ ძალაუფლების დაბრუნების წყურვილმა, ეგოიზმმა და ნაციონალური მოძრაობის სხვა ლიდერებზე ეჭვიანობა მსძლია და ყურადღების ცენტრში მოსაქცევად შეგნებულად ჩაჯდა ციხეში. ზოგი ფიქრობს, რომ ხელისუფლების გადატრიალების განზრახვით დაბრუნდა, რის წარმატებაშიც ღრმად იყო დარწმუნებული. საუბრობენ იმაზეც, რომ ნარკოტიკებზე მძიმე დამოკიდებულების ფონზე თავისი გადაწყვეტილების შედეგების გათვლა გაუჭირდა. მიხეილ სააკაშვილის ფსიქოლოგიური და ფსიქიკური მდგომარეობა ციხეში შესვლამდე და შესვლის შემდეგ რადიკალურად შეიცვალა. ნაციონალურ მოძრაობაში შფოთავენ, რომ მათი ლიდერი მძიმე მდგომარეობაშია და ციხიდან დაუყოვნებლივ გაყვანას ითხოვენ. ამბობს, რომ ის არც მერაბიშვილია და არც ახალაია და ციხეში დიდხანს დარჩენას ვერ შეეგუება. სააკაშვილის ეს მდგომარეობა გუნდში მძიმედ მიიღეს, თუმცა არც იციან რა უნდა მოიმოქმედონ. რაც შეეხება სააკაშვილის ჩამოსვლის ზემოთ ჩამოთვლილ ვერსიებს, ის ვერსია, რომ მიხეილ სააკაშვილი შეგნებულად ჩაჯდა ციხეში და ეს წინასწარ ქონდა დაგეგმილი, აბსურდულად მევაჩნია. მით უმეტეს ეს, რომ დომოდა, მაშინ არა ქურდულად და კანონის დარღვევით, არამედ ვაჟკაცურად, რამდენად არარელევანტურადაც არ უნდა ჟღერდეს სააკაშვილთან მიმართებით, შემოვიდოდა და ჩაჯდებოდა ციხეში. ამგვარი ნაბიჯით ის გაამძაფრებდა მისსავე გზავნილ საქმეების შეკერვისა და პოლიტპატიმრობის შესახებ. ახლა კი, როდესაც ის საქართველოში ახალი დანაშაულის ჩადენის გზით ჩამოვიდა, მან ამ გზავნილს ფორმალური საფუძველიც კი გამოაცალა.
შეცვალა. შესაბამისად, ყველაზე ლოგიკურად მაინც ის ვერსია შეიძლება მივიჩნიოთ, რომ სააკაშვილი საქართველოში არა ციხეში შესვლის გათვლით, არამედ ხელისუფლების გადატრიალების მყარი იმედით ჩამოვიდა. აქვე საზოგადოებას მინდა ვუთხრა, რომ სააკაშვილის რევოლუციური განზრახვა ყველა შემთხვევაში წარუმატებლობისთვის იყო განწირული. მისივე გეგმის მიხედვით, 3 ოქტომბერს მოულოდნელადაც რომ გამოჩენილიყო რუსთაველზე, პოლიცია წყლის ჭავლის ან მაქსიმუმ 5 აირის გამოყენებით დაშლიდა მათ მაქსიმუმ 5000 კაციან შეკრებას და სააკაშვილს უმარტივესად დააკავებდა. სააკაშვილს შეიძლება აღარ ახსოვდა, რომ პრემიერი გიორგი გახარია აღარაა და დღეს სახელისუფლო გუნდი ერთიანია როგორც არასდროს. თქვენ ახლა მოისმენთ ამონარიდი რა ვიცი, კუსტარული ანალიტიკოსის ირაკლი ღარიბაშვილის სტატუსიდან, რომელსაც ფორმალურად და ოფიციალურად პრემიერ-მინისტრი ქვია და არაფორმალურად და მოფერებით ტრიდა ანტუნი. ქალბატონ ლელა ჯეჯელავასთან გავაგრძელებთ ახლა საუბარს. ქალბატონ ლელა, ჩვენ ძალიან დამცინავად კი მოვიხსენიებთ ახლა და ვაანალიზებ მე პირადად ამ ყველაფერს, მაგრამ რეალურად ძალიან საშიში მოვლენასთანა გვაქვს საქმე. ეს კაცი თანამდებობაზე ზის. მე გამოდის მისთვის საყვარელ ჟურნალისტებთან და წამოწთენით თუ ძალიან შეგნებულად ამბობს, რომ თუ ჭკუით არ იქნება სააკაშვილი, მას დაუმატებთ. მუხლებსო, რაც საერთაშორისო საზოგადოების თვალში გაცილებით უფრო ნათელს ხდის იმას, რაც ჩვენ ყველამ ვიცით საქართველოს მოქალაქეებმა, რომ მიხეილ სააკაშვილი ზის ციხეში ახლა აბსოლუტურად რევანშისტული და პოლიტიკური მოტივებით. ესენხმებით თუ არა თქვენ ამ მოსაზრებას და ამ წერილმა, ან ზოგადად სააკაშვილის დევნამ, გაგიჩინათ თუ არა რაიმე ტიპის ანალოგიები ჩვენი უახლოესი ისტორიიდან? ძალიან მწუხვარ, რომ ჩვენი ქვეყნის პრემიერ-მინისტრის ყოველი განცხადება, ყოველი შეფასება, რომელსაც ის აკეთებს, ბოლო პერიოდში ჩვენს ქვეყანაში განვითარებული პროცესების მიმართ არის ვერდიქტი, რომელიც გამოაქვს საკუთარი თავისათვის. ეს არ არის პოლიტიკოსის განცხადებები, როგორც ახლა ვნახე მას დაუწყია, აქვს მცდელობა, რომ ანალიტიკით დაკავდეს და უნდა უთხრა, რომ ეს ცუდი გადაწყვეტილება მას ეს არ გამოუვა. ხო, ნამდვილად არ გამოუვა, იმიტომ რომ რაც ახლა მე მოვისმინე და მინდა გითხრათ დღეს პირველად მოვისმინე, ეს აცდენილია პროცესების შეფასების არათუ ანალიტიკურ უნარს, არამედ სწორხაზოვან გაგებასაც კი. ახლა რაც შეეხება შექმნილ ვითარებას, რომ აი ქალბატონ ლელა, უნდა შეგაწყვეტინოთ ორი წამით ევროპის სახალხო პარტიამ გამოაქვეყნა საკმაოდ ვრცელი მოსაზრება სააკაშვილის დაკავებასთან დაკავშირებით ჩვენი შესაბამისი განყოფილება ამას აუცილებლად თარგმნის. მე ძალიან მოკლედ გეტყვით, რომ ეს დაკავება მიხეილ სააკაშვილის დაჭერაზეა საუბარი, კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ ის პოლიტიკურად მოტივირებულია სასამართლო საქართველოშია და მოკლედ წერილი საკმაოდ გრძელია, უბრალოდ დრო არა მაქვს ახლა ეს თარგმნა. ის რომ ამ ტიპის დასკვნები გააკეთოს არა მარტო ევროპის სახალხო პარტიამ, არამედ ბევრმა სხვა საერთაშორისო ორგანიზაციამ და ინსტიტუტმა და ჩვენ ამას ვნახავთ, ამისთვის რასაკვირველია პირველ რიგში ძალიან გაამარტივა და გზა გაუხსნა თავად ღარიბაშვილის იმ ორმა განცხადებამ, რომელიც არ ვიცი, ალბათ ღვთისნებით წარმოთქვა, თორე ოდნავ რო დაფიქრებულიყო, როგორ შეიძლებოდა, რომ მსგავსი რაღაც ეხლა საკუთარი ოპონენტის, პოლიტიკური ოპონენტის მიმართ, თან ყოფილი პრეზიდენტის მიმართ ეთქვა ადამიანს, რომელიც რეალურად არის ორიენტირებული აი ამ ოპონენტის დამარცხებაზე. თუ ეყოფოდა დაფიქრების შემთხვევაშიც უნარი ამის გაანალიზების კი? იცით რა, მე არ მინდა ახლა ღარიბაშვილის უნარებს შევეხო, ჩვენს მოსახლეობას აქვს შესაძლებლობა მისი უნარების შეფასების, მე უბრალოდ გული მწყდება, რომ მას როგორც ჩანს მრჩეველიც კი არ აყავს გვერდით, რომელიც ურჩევს რა ტიპის განცხადებები გააკეთეს, რომ არ დააზიანოს საკუთარივე ხელისუფლება და საკუთარი თავი. ეს ერთი რაც მინდოდა მეთქვა. მე მაწუხებს მდგომარეობა, რომელიც ქვეყანაშია შექმნილი და პოლიტიკური პროცესი და არ მაწუხებს მარტო ის, რაც ქვეყნის შიგნით ხდება. ჩვენ ძალიან ცოტა დროს და ადგილს ვუთმობთ იმას, რაც ჩვენს გარშემო ხდება და გარშემო მიდის ურთულესი გეოპოლიტიკური პროცესები, იცით ირანსა და აზერბაიჯანს შორის დაძაბული ურთიერთობა, თურქეთის ფაქტორი, როგორც ვნახეთ, რუსეთის გააძლიერეს თავიანთი სამხედრო შენაერთები სომხეთის ტერიტორიაზე და ამ პირობებში ჩვენ გვყავს
ის ხელისუფლება, რომელიც ყავს. ამ ძალიან რთულ გეოპოლიტიკურ ვითარებაში ჩვენ ვერაფრით ვერ შევძლებთ გაუძლოთ გამოწვევებს ჩვენი მოკავშირეების გარეშე. მოკავშირეები ჩვენი სტრატეგიული პარტნიორები. ჩვენი სტრატეგიული პარტნიორების დამოკიდებულება ამ ხელისუფლების მიმართ უკვე დაფარული აღარავისთვის არის და აღარც კითხვის ნიშნებია და აღარც ინტერპრეტაციების საშუალება რჩება. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს არჩევნები, აი დაველოდოთ მეორე ტურს, შეფასდება როგორც არასამართლიანი არჩევნები საბოლოოდ, იმიტომ რომ ეხლა სასამართლოში შეტანილი განცხადებები და საჩივრები ამის საშუალებას კიდევ უფრო მეტად მისცემს საერთაშორისო ორგანიზაციებს, რომლებიც აკვირდებოდნენ და სუსის ფაილები, როგორც ჩანს, მიჩნეული იქნება ავთენტურად, სხვა შემთხვევაში დიპლომატები ამ გარკვეული პერიოდის შემდეგ ასეთ განცხადებას არ გააკეთებდნენ, ანუ უნდა ჩავთვალოთ, რომ ჩვენი ხელისუფლება რჩება მოკავშირეების გარეშე და მისი ერთადერთი მოკავშირე არის რუსეთი და შეიძლება ბელორუსი აღმოჩნდეს. მოდით შევაფასოთ საქართველოს მესამე პრეზიდენტის ციხეში ყოფნის ფაქტი. მაშინ როცა ჩვენ ახლა ეს წერილი წავიკითხეთ, რა თქმა უნდა, ეს წერილი არის ტრიგერი, ახლა რატომაც მსჯელობთ ამაზე ასე აქტიურად ღარიბაშვილის ფაქტორზე. თუ გახსოვთ თქვენ, ღარიბაშვილი ამბობდა, რომ ის ვარდების რევოლუციის მომხრე იყო, ამომრჩეველი მოსწონდა სააკაშვილის ხელისუფლება დასაწყისში, სტაჟიორად უნდა მოწყობა სააკაშვილის ადმინისტრაციაში. არაერთხელ მიმართა, ახლა ის თავის წერილში წერს, რომ ქვის სროლით მოვიდა ხელისუფლებაში მიხეილ სააკაშვილი. მე არ ვიცი რა ისტორია აქვს მას საკითხული, მაგრამ მის გადაწერას რო ცდილობს ეს ფაქტია. მაგრამ თავად, როცა პრეზიდენტი არის ციხეში, რომელსაც იჭერენ შეწყალების გამო და ერთი ადამიანის მეორეს მხრიდან ცემის გამო, მაშინ როცა არანაირი პირდაპირ მტკიცებულება არ არის აქ მიხეილ სააკაშვილის შესახებ, 7 პიჯაკის და 1 პალტოს გამო და იმ სპეციალური ხარჯების გამო, რომელიც მათ შორის ვაცლავ ჰაველის მაგალითად საფლავის შესამკობად, ან კაჩინსკების პატივის მისაგებად, ან სტუმრების და დელეგაციების, მაღალი რანგის დელეგაციების ამას პენზლად არის გაწეული. რამდენად რევანშისტულად მიგაჩნიათ თქვენ ეს, სწორედ იმ გეოპოლიტიკური კონტექსტის გათვალისწინებით, რაზეც ახლა საუბრობდით. არის თუ არა მიხეილ სააკაშვილი ახლა პუტინის პოლიტიკური პატიმარი ოღონდ საქართველოში? რასაკურველია, გადახედეთ რუსულ პროპაგანდისტულ სატელევიზიო არხებს, ვინ ხარობს სააკაშვილის დაჭერით, ოლგა სკაბიევა, სალავიოვის, ყველაზე უფრო ისეთი მოძულენი საქართველოსი და ქართული სახელმწიფოსი სხვათა შორის, რომელთანაც პირდაპირ ასოცირდება მათ წარმოდგენაში მიხეილ სააკაშვილი და მე მინდა ჩემი საზოგადოების იმ ნაწილს მივმართო. ძალიან გაბრაზებულსაც შეიძლება შურისძიებით სავსესაც დაუშვათ. აი, როდესაც თქვენ ხედავთ, როგორ ხარობთ პუტინი და მათთან ერთად სიხარულს იზიარებთ, როდესაც საქართველოს მოძულეებთან ერთად სიხარულს იზიარებთ, ნუ თუ ერთი წუთით არ ფიქრდებით, რომ შეიძლება რაღაც გეშლებათ, შეიძლება რაღაცა ისე არ არის, როგორც თქვენ გონიათ. მოვერიოთ ეხლა ყველა ჩვენს ეგოს, თორემ ეს ქვეყანა გაცილებით უფრო ძვირფასია, ვიდრე თითოეული ჩვენგანის ეგო, რაც არ უნდა სააკაშვილის ჩამოსვლაზე რას ფიქრობთ? ის ელოდებოდა თუ არა, რომ ასე მალე დაკავებთ? ძალიან მარტივად შევაფასებ. სააკაშვილმა შურის მაძიებლებს შურის ძიების შესაძლებლობაც არ მიცა თავისი ჩამოსვლით და სწორედ აი ამ ფორმით ჩამოსვლით. პირველი ერთი, მის შემდეგ არსებულ ხელისუფლებას, რომლის თავარი ამოცანა 9 წლის განმავლობაში მხოლოდ იყო სააკაშვილის განადგურება და ნაცმოძრაობის, ანუ მისი პარტიის ჩამოსვლა, რო ვერ მოახერხეს ფაქტია, ვერ შეძლეს პოლიტიკური ფიგურა სააკაშვილის დამარცხება, სამაგიეროდ ციხეში მჯდომმა სააკაშვილმა ამ ფორმით ჩამოსვლით, რომელსაც უწუნებს პრემიერ-მინისტრი, აბსოლუტურად გააშიშვლა რა მდგომარეობაშია დღეს სახელმწიფო
სახელმწიფო ინსტიტუციები, რას წარმოადგენს, რომ ჩვენი საზღვრები, ეს კი ისედაც ვიცოდით, ეხლა ცალფეხა და ცალხელა ადამიანები რო გადაადგილდებოდნენ ჩვენ საზღვრებზე, ტერორისტები თან ხო ოფიციალურ სიაში შესულები, ჩვენთვის ცნობილი, ხო, მაგრამ იმათთვისაც, ვისაც კიდევ ჰქონდა იმედი, რომ სახელმწიფოს გავს. გააშიშვლა, რომ აქ არ არსებობს, ნაშთიც აღარ არის სახელმწიფო ინსტიტუციებისა. კი ბატონო, მისი სახელმწიფო ინსტიტუციები შეიძლება აღმოჩნდნენ სისტემურ დანაშაულში გარკვეულწილად, მაგრამ ინსტიტუციები არსებობდა და მუშაობდა. დღეს უბრალოდ აღარ მუშაობს ეს ინსტიტუციები. არ არის. როდესაც სახელმწიფო საზღვარი არ არის სახელმწიფო. არ არის სახელმწიფო და ჩვენ რომ საზღვარი არ გვაქვს, ამას ჩვენ ვხედავთ ცოცხლავი ოკუპაციით, ტერორისტების შესვლა გამოსვლით, ვხედავთ იმით, რა ფორმითაც შემოვიდა მიხეილ სააკაშვილი. და კიდევ ერთი რამ მინდა ვუთხრა დღევანდელ ხელისუფლებას და ბატონ ღარიბაშვილს. დაფიქრდეს, თვითონ რომ ხელისუფლებიდან წავა და აუცილებლად წავა. ერთი ადამიანი თუ აღმოჩნდება, ისეთი, რომელიც გაწირავს თავის თავს, ისე როგორც იმ რამდენიმე ადამიანმა გაწირა პირველი მესამე უკაცრავად პრეზიდენტის შემოსაყვანად საქართველოში. წავა ამხელა რისკზე და ჩაიგდებს თავს საფრთხეებში. კარგად დაფიქრდეს და ძალიან უხერხულია. იცით, მეც კი არ მოველოდი ამდენ ძალიან ფორმით ქილიქს და საუბარს პატიმარ ადამიანზე. და მე არ ვიცი რატო ჭირთ ამ ადამიანებს ამ ნარკოტიკთან დაკავშირებით ასეთი გართულება. იცით რა, მე ფროიდისეულია, საბატონელონდა დაგემშვიდ. ფროიდისეულია დამდვილად და მეტი იფიქრეთ ბატონებო, სანამდე იტყვით, ან საერთოდ გაჩუმდით და ვილაპარაკეთ. კი ბატონო და აქვე გადაცემის დასასრულს მინდა მადლობა ვუთხრა და სოლიდარობა გამოვუცხადო გმირ პატიმრებს ელგუჯე ცომაიას, ზურაბ წოწორიას და შალვა წოწორიას. ეს ის ადამიანები არიან, რომელიც საქართველოს ხელისუფლებას დაპატიმრებული ყავს მიხეილ სააკაშვილის საქართველოში შემოსვლის ხელშეწყობის გამო. ვემშვიდობები ქალბატონ ლელას, ვემშვიდობები ჩვენს მაყურებელს, მაგრამ დროებით 4 საათზე ჩვენ ისევ დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში დღის სტუმრებთან ერთად.